ყველაზე მასშტაბური გაქცევა ერაყის ციხიდან. ტერორისტებმა აბუ გრეიბის საპატიმროდან ალ-ქაიდას წევრების გათავისუფლება მოახერხეს. კარგად შეიარაღებულმა თავდამსხმელებმა ზედა მხედველები ჩახოცეს. ერაყის შინაგან საქმეთა სამინისტროში ეჭვიათ, რომ ციხის თანამშრომელთა ნაწილმა პატიმრების გაქცევას ხელი შეუწყვეს. აბუ გრეიბის ციხიდან ტუსაღების გაქცევის შემდეგ ინტერნეტ გვერდ YouTube-ზე საპატიმროზე თავდასხმის სამსახველი კადრები ვრცელდება. ვიდეოში სავარაუდოდ ტერორისტები შტურმია ასახული. შეიარაღებულმა პირებმა ნაყოფყორცნებიდან შენობის მიმართულებით 10-ზე მეტი ჭურვი ისროლეს. თვითმკვლელმა ტერორისტებმა კი ციხის შესასვლელთან დანაღმული ავტომობილები ააფეთქეს. თავდასხმას საპატიმროს 26 თანამშრომელი ემსხვერპლა. შტურმის შემდეგ ციხიდან 500-ზე მეტი პატიმარი გაიქცა, მათ შორის ალ-ქაიდას წევრები. თუმცა რამდენიმე საათში სამართალ დამცველებმა 240 თუსაღი დააკავეს. აბუ გრეიბზე თავდასხმის პარალელურად ტერორისტები ბაღდადიდან 20 კილომეტრში მდებარე ტაჯის ციხეს თავს დაესხნენ. თუმცა პატიმრება გაქცევა ვერ მოახერხეს. შეტაკების დროს 16 ჯარისკაცი და 6 თავდამსხმელი დაიღუპა. სამართალ დამცველების ვერსიით თავდასხმა ალ-ქაიდა მოაწყო. ერაყის ხელისუფლებაში არ გამორიცხავენ, რომ პატიმრების გაქცევაში ციხის რამდენიმე თანამშრომელიც მიეხმარა. ტერორისტებთან ძიმე ბრძოლა გაიმართა. ციხის მცველებმა შეტევის მოგერიება შეძლეს, თუმცა აბუ გრეიბის საპატიმროდან ტუსაღებმა გაქცევა შეძლეს. ამ ცოტა სიტუაცია სრულად კონტროლდება. რაც შეეხება ტაჯის ციხეს, ამ საპატიმროზე თავდასხმის დროს 9 თვითმკვლელმა ტერორისტმა თავი აიფეთქა. თავდამსხმელები კარგად იყვნენ შეიარაღებული და ავტომატურ შაშხანებთან ერთად RPG-7-ის ტიპის ნაღმყოფნები ჰქონდათ. აბუ გრეიბის ციხეში მომხდარი ერაყის უსაფრთხოების ძალების უუნარობას და არაკომპეტენტურობას აჩვენებს. მომხდართან დაკავშირებით ცრული პასუხისმგებლობა უმაღლეს მეთაურებს და მინისტრებს ეკისრებათ. უსაფრთხოების ძალები ჩანასახურ მდგომარეობაშია და 10%-იც კი ვერ განვითარდა. ბაღდადიდან 31 კილომეტრში მდებარე აბუ გრეიბის ციხის გარშემო საერთაშორისო სკანდალი 2004 წელს აგორდა. ამერიკული ტელეკომპანია CBS-ის ეთერი ცათუს აღოში ერაყელი პატიმრების სამებისა და სექსუალური ძალადობის სამსახველი ფოტოები გავრცელდა. არაადამიანურ მოყვრობაში ამერიკელი ჯარისკაცები დაადანაშაულეს. ძალადობის მსხვერპლ 71 პატიმარს კი კომპენსაციის სახით 5.280.000 დოლარი გადაუხადეს. აბუ გრეიბის ციხეში ძალადობის შემთხვევები განსაკუთრებით ხშირი იყო სადამ ჰუსეინის მმართველობის დროს. მე-20 საუკუნის 80-იან წლებში საპატიმროში ასობით ქურთი და ირანელი სასტიკად აწამეს და დახოცეს.